აღდგომის ამ წინვალე დღეს და განსაკუთრებულ დღეს განსაკუთრებული სტუმარი გვეწვია. შეეგებეთ, მამა შალვა კეკელია. მეგობრებო, აპლოდისმენტებით. Telim sopuluyoruz da koyulası. Doğru Kristi'ye ağız gada, sikutulze sikutulma, sikutilid gayemarca sikutulze da moitana sikutulze da. Tamam şu an oğlu. Çoğun adamını bir var, timsu adamını bak oradan da uçuru, tam koyu kanası. Ömeri maharada uçuru ve davamı kudurut. Nabdülat, kibaton. Okey, takıbı tan akla suliyeri, simt gitse ise kuçur deva, rogorz araz roz. Sul kuçur deva, magram ari momenta bir o gansa kutrebit da madlobat kuendat, kuens megobrev simisat üsrom, koval tüs, zorg zazı kvakenebtas, zorg çayoz gövünevi. Sevgili Koyalas, umar sogada tromodiyan. Ama vela para kebi rogorts kopili elektrikosi. Da, nu, akla uket zamkuani. Da, tkuen şem tkuvaşi rogorts kopili stikarosani da, akla amşamati humoristi ise da gela para kebi. Tomagram kopili stikarosani orda da vrun, deyse. Ararsi, o skibatonu, fata şoriz. Konda ek bedniyere bada. Am denime tzeli kutayış usahurov. Da, zan, kola, irtet, kolaz gamurçevuli periyodu yiko. Çen tkore başı, minda gitrakta. Zan, tkuleba guli ro, ise, vegar vaxerxet, magram. გამოვასწორებ. პირობა ვზდებ. სანამ სხვა შეკითხებზე გადავიდოდე, მინდა გკითხოთ, ანუ სწორი აღსდგა არის თუ აღდგა, მამაო? ჩვენ ვხმართ ორივე ფორმას, აღსდგას და აღდგას. ანუ ორი ფორმა არის, ესე პირდაპირ დადგენილი არ არის არც ერთი ფორმა და ამიტომ ზოგი მეცნიერი ამბობს, რომ ეს ფორმა თუ ესე გიამას ამ, ამიტომ რომ ჩვენ ზოგჯერ ორივე სხვას ვხმართ ხოლმე. ხო, ანუ ეს არის კონკრეტულად ეს რაღაცა არა, ხო, ამიტომ რომ ხშირად არის ხოლმე, აღდგა. კი, ძალიან ბევრს გამოთვლებენ ამ თემას დაკავშირებით და ამიტომ ორივე ფორმას ანიჭებენ. კი ბატონო, თავარია გულით იყოს ნათქვამი და თელი გულით ადამიანსაც აგეთქვა. ისე, უნდა თქვა რომ აღსდგა და მართლაც შენ გულში და შენ გულში მოიწ ყველაფერი ეს სიტყვა. კი ბატონო. გავითვალისწინებთ. მამაო, დაიბადეთ სოფელ ბანძაში. კი. ესე იგი, პირველი ადამიანი ხართ ჩემს გადაცემაში, რომელიც ჩემი მშობლიური სოფლიდანაა და იმდაში, რომელშიც მე არავარ თან ნამყოფი ბავშვობის მე. ამიტომ ახლა მომცა გადაცემაში პირობა, შენ და შენი ჯგუფი 29-ში გვაქვს ჩვენ. ბანძი ჩვენი სოფლის დღესასწაული, ანუ შენი სოფლის დღესასწაული, სანაც საიდანაც შენი გვარი მოდის და შენ ბენთან ერთად ჩამოხვალეგ და 29-ში კონცერტ ჩაგუტარე. კი ბატონო. ამ პირობას დებთ, ხო? ხო გვიდეთ პირობას. კი, მას პირობას დებთ, გელა, გოგონებო, რა თქმა უნდა. 29 აგვისტოს. 29 აგვისტოს აუცილებლად ჩვენი სოფლის დღესასწაულზე იქ იქნება ჩვენთან ერთად. კი ბატონო. ბევრი გაბუნია ხოლმე, ესე მამაო? კი. ბევრი ხო? მე ბევრი ამყო და გაბუნია. მართლა? ვა. ბევრია გაბუნია და როგორც ვიცი, დედა ასე ქუთაისიდან. კი, ხელაია. აი, ძალიან מחარებს ეს ორი ამბავი. ესე იგი, სასულიერო აკადემიაში სწავლობთ, მამაო, ხო? ასე ვიცი, რომ სამხედრო აკადემიაში კიდე და ძალიან მიდოდა ჩაბარება, კი. ესე იგი, ანუ იყო შანსი, რომ ეხლა мама შალვა კეკელიას ნასვლად კაპიტანი შალვა კეკელიამ ყолоდა სტუმრად, ხო? მაგრამ კი ბატონო. დღეს ბევრი ადამიანი აი ვახსენეთ კიდევაც, ხო, ჯარს თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის, ხო? ვითომ სასულიერო მოღვაწეობას იწყებენ, იმიტომ რომ ჯარს არიდონ თავი, ხო, ერთი წლით და ასე შემდგომ და რას გვეტყვით ასეთ ბრჭყალებში სასულიერო პირებს? ვიდეოს ჩაწერაც მომიწევთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ არის ეს, აი არ ვიცი, რაღაც სექტასავით ჩამოყალიბდა და სამწუხაროდ ადამიანებს არესმით ეს, რომ ამ სექტაში გაწერიანებით მათ უწევთ ჩვენ სარწმუნებაზე ორი სქმა. აი ჩვენც რომ აი ზოგი ამბობს ამ მიზეზით, ამ მიზეზით, მიზეზი არ არსებობს, შენ ქრისტეზე ვარი არ უნდა თქვა, რა მიზეზით ამბობ და თან წარმოდგენი ფურცელზე უსად ამ ადამიანებს ხელს აწერინებენ, რომ ისინი ხდებიან სასრულ პირები და ამით ადამიანი უკვე ეკლესიის წევრობაზე უარს ამბობს და ჩვენთან მე როის განცხადება გავაკეთე იმის შემდეგ ასე მეტი ადამიანი მოვიდა პირადად ჩვენ ტაძარში და თხოვა რომ აქედან გამოსულიყო და ისე დაბრუნდნენ ეკლესიის წევრებად. ანუ ამბობავთან განცხადები გავაკეთე მოგვიწევა. სხვათა შორის ახლა ხო ახსენეთ რომ ჯარის ესე გინდოდათ რომ წასულიყავით ჯარის განხრით, ხო, აკადემიაში ჩაგებარებინათ, მაგრამ ჩააბარეთ სასულიერო აკადემიაში. ძალიან გავს ეს ორი პროფესია ერთმანეთს, იმიტომ რომ ჯარისკაცი თუ ფიზიკურად იცავს სამშობლოს, თქვენ სულიერად იცავთ მამაო და ამიტომ გამიშველებანია მართლაც, იმიტომ რომ ჩვენ იოცა მძლად აკურთხებენ სასრულო პირს, მას ხელის გულზე უდებენ მაცხურის წმინდა ნაწილს, რითაც მრევლი ეზიარება კურთხევის დროს და მაკურთხებელი ეპისკოპოსი, ვინც აკურთხებს ამ სასრულო პირს, ეს ის ყოს ეუბნება რომ
მიიღეთ წინ დიესა და დაიცავეგი მართლა და უნებელად. ანუ ჩაიბარე ქრისტეს ხორცი და დაიცავეგი მართლა და უნებელად. ვიდრე უკანასკნელ აღმოჩინონ და შენ და ანუ სანამ ბოლო ამოსთქვა არ ამოგივა, მანამდე ამოსთქვა გავრთხდო, განკითხავ მაგის გამო შენ ღმერთი განგიკითხავს. ანუ ეს არის ისე რომ შენ ღმერთი გაბარეს ყველა მრევლის წერს რომ ჩვენთან მოდის და პასუხისგებლობას იღებ ყველა მრევლის წერს დაკავშირებით და ყველა ადამიანს ღმერთი პასუხს გაგებინებს. ეს არის აი აი ზოგჯერ მიფიქრე ამ ყველაფერზე რომ დიდი პასუხისგებლობა რო ადამიანს ასრულები გახდე და ამას თელი არსებით მომისახვდა ადამიანი წარმოგიდგენ ყველაზე ძვირფას გაბარებს შენ როცა ადამიანი მოდის შენთან სულს გაბარებს ანუ მარადი უკოდავს ხორცი დროებით დამხორჩი ვარ დროებით ეს ხორცი უეჭველი მოკვდება აუცილებლად მოკვდება ეს ხორცი დამთავრ ამ ხორჩი ჩვენ ცხოვრებას უეჭველი დავამთავროთ. რა არ აქვს მნიშვნელობა. ზოგი როდის, მაგრამ უეჭველი დამთავრდება ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება. და ამ ხორცს უეჭველი გავეყრებით. წარმოიდგინეთ, ეს სული, რომელიც ახლაც მევსაუბრო და რაც მე აზროვნებას, გრძნობებს მაწევს, ხო ეს სული წარდგება მე ღმერთის წინაშე. რა თქმა უნდა. და წარმოიდგინე ადამიანი შენ ამ ყველაზე ძურფას გაბარებს, წარმოიდგინე. ამაზე ძურფასი რა აქვს ადამიანს, არაფერს ძურფასი და მოდის და გეუბნება რომ მე მინდა შენ შემოწვარი გახდე. ანუ შენ ჩემს სულს მიხედე და შეიძლება მიფიქრე ხოლმე ამაზე სამხელო პასუხისგებლობაა და რამდენად რთული მსახურება და იმ ადამიანს კიდე როგორ უნდა დაუფასოს რომ ის შენ გენდო და ეს მოვიდა შენთან და შენ ახსარებას გაბარებს ეს არის აი მაგან ძალიან დიდი პატივისცემა ჩვენს მიერ გამოხატული ასეც არის როგორ წავიკითხეთ ესე იგი ნუსხა ხუცური დამწერლობა ისწავლეთ ერთ დღეში მამაო მართლა ასე იყო გავიგე არ ვიცოდი როცა სემინარიაში ვაბარებდი სემინარი ძალიან ისე მოხდი აბსოლუტურად აი არ ვიცოდი სემინარიაში შესახებ როგორც ახსენეთ, სამხედრო აკადემიაში ვაბარებდი. და უცებ გადაწყვეტ სემინარი ჩაბარება. და არაფერი არ ვიცოდი, არც აი საგნები, სადაც ბარდებოდა სასწავლო, აი კატეხიზმო არ ვიცოდი, მაგათ ეს არის მსწავლება, მასწავლებას გადმოცირ ჯულში და როგორ არის წამსის განმარტება, 10 წლების განმარტება და დღესწავლებთან დაკავშირებით და ეს ყველაფერი არ ვიცოდი, მაშ წარმოიდგენ და რომ მივედი გამოსების ჩასაბარებლად, გავიგე რომ გავარდებოდა ხუცურის კითხვა. ანუ ჯერ ხუცურა წაგეკითხა და მე გიშვიდნენ გამოსაზე. ხუცურის გარეშე არ გიშვიდნენ გამოსაზე. და ისე გავიგე წინა დღეს ავიღეს ამბანი და ერთ დღეში ვისწავლე ხუცურის კითხვა. არა, ძალიან მე ვარჩევდი ხოლმე აი როსასტიკაროსთან იყავი და ძალიან დიდი დრო დამჭირდა რომ რამდენიმე ასო მესწავდა ერთ დღეში. ერთ დღეში ვისწავლე თქვა კითხვა იყო ყველაფერი ერთ დღეში იყო. ამაო და მაგიტომაც მოხდა ეს. ესე იგი, ხო ახლა ერთ დღეში ისწავლეთ ნუსხა ხუცური და ბოდიჯი გიხდით, მე უხერხულება სცენარს რო ვკითხულობ თქვენთან ფურცლიდან, მაგრამ რა ვქრა, რამე რომ არ გამომრჩეს. სოციალურ ქსელშიც აქტიურობთ, მამაო და ძალიან საინტერესო ვიდეოებს აქვეყნებ სხვათა შორის, მინდა ვთქვა, რომელსაც უამრავი ნახვა აქვს და ძალიან ბევრი ადამიანი ისმის ხოლმე, ხო და ძალიან საჭიროც არის, რომ აი მაგ პლატფორმაზეც იყოს მსგავსი სწორი რჩევები ადამიანებზე და ძალიან კარგი რამეს აკეთებ სხვათა შორის. იმიტომ რომ ალბათ ის კი ქონდა იყოს, სადაც ხალხი არის. სადაც ხალხია, იმიტომ რომ დღეს ჩვენი ქადაგების გლობა რა არის? გლობა არის ქადაგება. ანუ შენ უნდა მიდიოდე ადამიანთან, უნდა ესაუბრებოდე ქრისტეს შესახებ, უნდა ესაუბრებოდე რაც სწორია და რაც არ არის სწორი, ეს უნდა ადამიანს გააგებინო. და დღეს იმ პასმოზე ვეხსენ რომ ვიხედე, საიდანაც ამის საუბარი შეგიძლია. დღეს Facebook-ი ამის საშუალება, საიდანაც ჩვენ თავიდან არ ქონდა ეს, რა ქვია, ჩვენი მრევლის წევრები უცხოეთში ძალიან ბევრი ყო სულ წევრები და გვთხოვდნენ ხოლმე რომ წირები რაღაც ლაივში ყოფილიყო რაღაც და სულ Skype-ით უყურებდნენ ხოლმე წირებს და მე გავაკეთე ტაძრის გვერდი რომ შიდა მრევლის მარტო რომ მათ უცხოეთში ვინც იყვნენ რომ წირვაზე ლაივში ეყურებინა. მე ძალიან ბევრი ადამიანი შემოვიდა ამ გვერდზე და აქიდან ეს ჩვენი ტაძრის გვერდი მე გახდა ცნობილი და მე უკვე ამ გვერდით უკვე მე ადამიანს ვესაუბრებით უკვე ძალიან ბევრი ისაყავს მოწონი და ადამიანთან და ის მარტივა სიტყვა მიგვაქვს ხოლმე ღვთის სიტყვა. ხო, სხვა და შორის ძალიან საინტერესო ვიდეოებია მართლა. მეც არაერთხელ და ხშირად გიყურებ და რას წარმოვიდგენდი ბებია ჩემი თუ მეტყო და ეს ინტერნეტი გამიზიარეო ერთხელ მეუბნება უყურებდა და ბებიასაც მოკლედ იძლევით რჩევებს აღზრდაზე, სიყვარულზე, ოჯახის შექმნაზე. ალბათ ჯერ იძლევით რჩევას სიყვარულზე, შემდეგ ოჯახის შექმნაზე და შემდეგ ბავშვის აღზრდაზე, ხო? რაღაცნაირად ზუსტად რომ მივყვეთ ესე და ბაბი და თათა აშკარად არადევნებენ თვალყურს ხშირად. ამ ქადაგებებს თორემ აქამდე ესე იგი ვერაფრით ვერ იმას გქენით მამაო ესე იგი რომ უკვე დროა მაგრამ აი არა და რა კუთხით არ მიუდეგით ახლა იქნება ამ ყველაფრის შერწყვეთ და შემდეგ ჩაწერაზე უკვე რაღაცა სიახლე გვითხრან მაგრამ იცინიან ასე და გადაგვწი ციცი ყველაფერი ოჯახის შექმნაზე უფრო რასურჩევთ ხოლმე შექმენით და დაფიქრდითო თუ ჯერ დაფიქრდი და მერე შექმენითო ჯერ დაფიქრდი და მერე შექმენი ოჯახი იმიტომ რომ ჯერ შექმენი და მერე დაფიქრდი ძალიან ცუდი რამეა და ჯერ დაფიქრდი რომ რასაკეთებ და რა არის თავი ოჯახის შექმნის დროს აი დღესაც ხშირად ადამიანებს არ ისმით ხოლმე და ყველაზე მთავარი რაც არის 21 საუკუნემ შემოიტანეს დამოკიდებულება რომ
ადამიანი გახადა ეგოისტი მე, ანუ მეზე აუწყო ადამიანს ცხოვრება, რომ სადაც მე ვარ კარგად, ხოდი მინდა ვიყო იქ, მიქ მინდა ვიყო. Სადაც ოდნა დისკომფორტი მაქვს, იქ ყოფნა არ მინდა. სამწუხაროდ ეს ურთიერთობა ოჯახებში იქმნება, დედმამიშვილებს შორის, მშობელსა და შვილს შორის, მეგობრებს შორის და ანუ ისეთ ადამიანთან კიდე ყოფნა, სადაც კარგად ახარ. ის ადამიანი დისკომფორტი არ უნდა და ეს უკვე ოჯახში არის ძალიან ასახული და მეუღლეებს შორის. Როცა ესე ვარიგებ ხოლმე ჩემ მრევლის წევრს, ადამიანს ცოლი მოყავს, ხო? ან თხოვდება ადამიანს, უონებ ეგეთ რამეს, რომ ცოლი იმიტომ კი არ უნდა მოიყვანო, რომ შენ იყო ბედნიერი. Şen sizde adamında şiir çiğ, visat şen gabedin yerip. Da imtok ki onda gat xoderim, şen da gabedin yer o, sim ta medam yonu. Rom şen onda ekom zat ruiz gabedin yer o. Rodat şen zade xara da mez gasa bedin yer bulat. Mere problem bit, halen bir problem yok anit sus. Da rodat şen gider o gaga bedin yer on. Da şen mi o asu mi gebe zikar. Bu ne bir yor, mez zan dizi yansat sigeb xol mede, ama şu ruzle ben adam yani. Pemi tomat çelo, tre zaliye marti o din greva, oje xebi, tre zaliye marti o dan greva, nojas. Adam yani her fikrom sim asum, რამ ხელად კივილი მოყვება თუნდაც ოჯახის დაანგრევას ადამიანებს არ უნდა საკუთარ თავზე რაღაცა საკუთარ თავის ტვირთვა აი დღეს აი ტვირთვა ამ სიტყვას რომ ამბობ არ რაღაცა უნდა ვიტვირთო საკუთარ თავზე უკვე ადამიანებს აი გულში რაღაცა ეს ეკალივით ესობა და ამის გაგონება ადამიანს აღარ უნდა საერთოდ არ უნდა არ და ქრისტიანობა ბოლომდე რა არის ახლა ხო აი აღდგომის დღესასწაული არის დღეს წითელი პარასკევი იყო დიდი ხუთშაბათი დიდი ოთხშაბათი რა გააკეთა ქრისტემ თვითოული ჩვენთაგანისავი თავი გაწირა და ჩვენ თუ ქრისტიანებად ვიწოდები და თუ ჩვენ საკუთარ თავს ქრისტიანებად თვლით, მაშინ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენც რაც ქრისტემ გააკეთა, ის უნდა გავაკეთოთ ჩვენც. ანუ ჩვენც უნდა შევძლოთ ადამიანებისთვის, არ იქნება, არ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება შეცხოვრებაში, ყველას საკუთარ თავი გაიღო, ანუ მას მიუძღვნა საკუთარი თავი. ნამდვილად გეთანხმებით, ხო? ბევრ რჩევებს აძლევთ ხოლმე ადამიანებს და ჩვენ გადაცემასაც გირჩიეთ რამე, მამაო, რას გვეტყვით? კი, პირველ რიგში მადლობა მე და გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ქართველები ერთად გადარჩი, გადაგვარჩინა პირველ რიგში ღმერთთან სწორმა დამოკიდებულება, იმიტომ რომ ჩვენ ღმერთს არ გვიღალატი არასოდეს. არ ღალატოდი სამშობლოს, ადამიანები ყავდა, რომელიც სამშობლოს ღალატოდნენ, მაგრამ ერს არასარო ღალატია ქვეყნისთვის, ერს, ანუ ერს არო ღალატია რასაც ქრისტესთვის, ანუ ერი ბოლომდე იდგა ქრისტესთვის და ამის უამრავი მაგალითი გვაქვს, რომ აგერ 6000 გარეჯელი ბერი ყავს, რომელიც თავიდა აღდგომა დღეს, დღევანდელ დღეს ქრისტესთვის. 100000 მოწამე რომაც საკუთარი შვილებიც კი შეწირეს და ხაცფეხი არ დააბეჭეს და გაიღეს საკუთარი თავი და ერი ქართველი არის, ერი არის ესეთი და ყველაზე დიდ კიუსს და გაჭირებაშიც კი არ კარგავთ იუმორის გზნობას ამ საოცარ დამოკიდებულებას და ყველაფერს ესე უყურებდით რაღაცა და იუმორის გარეშე ადამიანს წმენის გარეშე წმენა უმთავრესი მაგრამ ამ წმენას ერთ ის იუმორი ძალიან მნიშვნელოვანია ოღონდ სწორი იუმორი ის კი არა დამახინჯებული და რაღაცა რაც აი დღეს ძალიან არ მომწონს რაღაცა აი როგორი რაღაცა გახდა ის ზოგჯერე რო უყურებ ხოლმე იუმორს, აი რაღაცა აი სიმახინჯეს წარმოგვიჩენ ხოლმე იუმორად. რაც მათ ძალიან ისეთია რა, აი ზოგ რაღაცაზე არც მეცინა პირიქით რო უყურებ რაღაც იუმორს გადაცემას, ხო გული მწყდება რომ ადამიანი ეს იმახინჯებს ჯერ საკუთარ თავს და მე ამახინჯებს იმ საზოგადოებას, რომელიც ის ამ იუმორს ავაზობს. ჩვენი თაობა როცა ეკლესია არისო, ჩვენ ძველფნებზე გავიზარდეთ. დოდუაბაში და პოლიტე ხუჩიაზე ამაზე გავიზარდა ჩვენ მათმა იუმორმა ამ სწორმა დამოკიდებულებამ ადამიანის სწორი გემოვნება ჩამოუყალიბა ამ ფილმებმა ამ ყველა ფილმმა ჩამოუყალიბა და აი ამ ფილმში სწორად იყო გადმოცემული იუმორი რა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ თუ აი მგზას ავირჩევთ ხო ამით წამიწაყოთ თან ქართველი კაცი ყოველწვამთ გამურჩეული და ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენი გადაცემა თამაში ძალიან მოწუდეთ ბევრი გადაცემა თქვენ ანახეთ იმას მადლობა ამა დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, სულიერი გამძლეობა თქვენ, ჩვენ ყველა მთელ ქვეყანას, რა თქმა უნდა და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. აი ამ მნიშვნელოვან დღეს რომ ჩვენს გვერდით იყავით. აი ხარ ქრისტიანს გა. მადლობა, ჩეშმარიტა თაღსდგა. მამა შალვა კეკელია იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. აპლოდისმენტები.